გადაწყდა დედას ოპერაცია უკეთდება. ექიმმა თქვა, რომ დაჩირქებული არის ფეხი და მთლიანი იმპლანტის ამოღება რომ მოხდეს, როგორც იცით, დედამ ერთი თვის უკან გაიკეთა მერჯბარძაღის ოპერაცია. ხელოვნური ძვალი ჩაუსვეს, იმპლანტი აქვს და ორი ვარიანტი არის რა, ან სისხლიდან, ან დაუშვათ კარიესიდან, ან მოკლედ ასე შემდეგ შევიდა ის ბაქტერია და ინფექციიდან მოკლედ, ან ოპერაციის შემდეგ ეგრევე არ შეხურცდა სათანადოდ და ეგრევე დაიწყო დაჩირქება. თვითონ კარგად არ მოხდა მოკლედ რა, შეიძლება ოპერაციის შემდეგ ანუ ვერ მოხდა კარგად, შეიძლება სხეულმა არ მიიღო იმპლანტი, შეიძლება ვერ მოხდა კარგად. მოკლედ რა, ფაქტი არის, რომ კარგად არ ხურცდებოდა, დახურული იყო ყველაფერი, ანუ ნაკერები ყველაფერი იდეალურად, იდეალურად ზედა რო უყურებდნენ იდეალურად და ეს გადაუღეს კალითად რენტგენი მითხრეს, რომ ყველაფერი კარგად არის, თავიჯერო არ გამოჩნდა ნეტავ ეს ისა, რა ქვია, ინფექცია, თუმცა მე ვეუბნებოდი, რომ ტკივა მეთქი ტკივილები ახასიათებს მეუბნებოდნენ, მაგრამ მე რომ მოუმატა, აქაც რომ მოვედი 10 დღის უკან რომ მოვედით, ვეუბნებოდი, რომ ფეხი კარგად არისო. არ მომისმინეს. და სანამ ჩირქი არ ამოვიდა, უკვე კანზე და არ გადმოვიდა, მანამდე ზედაპირზე არ ამოვიდა და არ გადმოვიდა, მანამდე ამბობდნენ ყველაფერი კარგად არისო. ხილული რო გახდა უკვე გადაუღეს ეხო და ნახეს, რომ ეტყობა რენტგენზე არ ჩანს, არ ვიცი ექიმია რო არ. ეხო რო გადაუღეს, უკვე ნახეს, რომ მთლიანად არის რა. ეხლა მთლიანი იმპლანტი რო ამოვიღოთ, ვერ გადაიტანსო დედა შენიო. ამიტომ მარტო თავს შეუცვლიან, ამორეცხავენ. არ ვიცი. ღმერთს ვართ მინდობი რა. ძალიან აგრესიულია, ღმერთო რა აგრესიული. ექიმმა მითხრა. გადი! და რას მეუბნება ექიმი? მესმის. მესმის ექიმი მეუბნება, რომ ისას რატო გაუკეთოთო ახლა ოპერაციაო? რატო უკეთე, რატო არ ნებდებიო? ექიმი მეუბნება, ასე მდგომარეობა მესმის, რომ შენი კულტურაო, კულტურა არა მეთქი, სულიერება, ადამიანობა. შუაში კულტურა. ალბათ კულტურა ჩვენ ახლა სხვანაირად ვიზრდებით, მაგრამ უფრო ადამიანობა, სულიერება, ხო, როგორ იცი, რომ არ გაუკეთებ, უეჭველი გარდაიცვლება და რო გაუკეთებ, გაუხანგრძლებ, მაგრამ ესეც არ იცი. ბოლო სტადიის დემენცია არისო, ძალიან რეგრესში არისო, დემენციაო. შეიძლება ამანაც გამოიწვია, რომ ინფექცია არ შეხორცდა კარგად, თვითონ რა, ჭრილობა კი არა, ჭრილობა ბრწყინვალედ შეხორცდა. თვითონ იმპლანტი არ ვიცი, არ მოხდა იქ შეხორცება. მერე დაიწყო იქ დაჩირქება, მოკლედ რა და ამოვიდა მერე ზედაპირზე. ან სისხლიდან შევიდაო ბაქტერიო, მოკლედ არ იციან რა. არ იციან, ზუსტად არ იციან. ამოვიდა ამ არ უნდა კომფორტი არასდროს არ უნდა ამ ვიდეო ეს უნდა მოვისმინო ყოველთვის ეს როგორ ყვიროდა დედა ჩემი რომ კომფორტს არ მივეჩვიო რომ სულ გავიზარდო სულ სიახლე სულ განვითარდე
რომ ამ მდგომარეობაში არა მოხო ჩემ არა არ ჩავაგდო ჩემ თავი აღარასდროს საკმარისია ახლა სიმშვიდის დროა საკმარისად შეეწირა მართლაც რომ ჩემ ბედნიერებას დედაჩემი ეს ყველაფერი იმიტომ ხდება რომ მე ამოვიდე ამ ფსკერიდან Just need to take some blood from her. რომ მე არ შევეგუო იმ ყოფას რაშიც ვარ ანუ ფსკერს საკმარისია ეს ოპერაციას როგორ ჩაივლის არაფერი არ ვიცით მაგრამ რა თქმა უნდა მე ბოლომდე არ ვნებდები რა ვქნა ასეთად შემკნა ღმერთმა უკლეთ როგორ ჩაივლის ოპერაცია შეგატყობინებდი